კეთილი სეგი კითხვა ამაში მდგომ მოარებს ხომ ჯერ დაუბრუნდა თემას ქართულ სივრცეში ძალიან ბევრი მაგრამ შენმა ისეთმა ნაცნობებმა ახლობლებმა რომელსაც ვიცნობდი რომ ვიკითხე თან ისეთი ვაშკაცი ბიჭები რომლებმაც ორმა აქედან აი ესე თავი ჩამოიხჩო რაღაც 60 წლის რო გახდნენ რა ელოდება ადამიანს თავს რო იხჩობს ხლა 100%-ით როგორ შეიძლება მე რაიმე ვთქვა ისენ ჯოჯოხი არ ვიცი მე ესა რა ხდება იმ დროს როგორ ხდება მანამდე შემიძლია ვთქვა რომ ჩამოხჩობამდე ათეისტია კაცი ვიტყვი ათეისტია მაგრამ ჩვენ არ ვიცით ჩამოხჩობის დროს იმ წუთში კვდება კაცი თუ რაღაც კიდე არის წამები დროები ეგ არ ვიცით ჩვენ როგორ ხდება სულ ხორცის გაყრა ასე რომ დაბეჯითებით ვერანვერ იტყვის რომ ეს ადამიანები ჯოჯოხეთშია ხოლოდ ერთზე თქვა იესო ქრისტემ რომ ჯოჯოხეთში არის იუდა მაგრამ დანარჩენზე დუმს და მე რატო თქვა ახლა რომ ვინც თავი მოიკლა ის აუცილებლად ჯოჯოხეთში წავა არა მე მანამდე ვადევნებ ცხოვრებას მანამდე შეიძლება რაღაც ინფორმაცია უთხრა და ახლა რამ განაპირობა ამის თავის ჩამოხშა თვითონ გადაწყვეტა ეგა მისი არჩევანია და თით რამენერად ღმერთი არ მეატოვებს ადამიანებს ეს წმინდა დავითოთ და ჩვენთვის აი მდგომარეობაში იმ წუთში როდის ხდება მე სიკტილი როდის ფიქსირდება იცის ვინ მე როდის ხდება ადრეულ საუკუნეებში იცით რამდენს უჭირდა დაეფიქსირებინათ ადამიანი მოკვდა თუ არა და ბევრი ცოცხლად დამარხეს და თანამედროვე სამედიცინო ესე დონეზე ახლა რომ აფიქსირებს როდის ხდება ადამიანი რომელიც უჭირ რა და რა ჩერდება და მაგრამ ბოლომდე მაინც ეს მარტო ღმერთმა იცის და მაგ დროს სანამ ჩვენ იმას დავმარხავთ სანამ რაღაცას იმას ვიზამთ ვინ იცის სანამ გაცივარ აი სული როდის გამოდის კი ჩავიწერე ყელზე რაღაცა მაგრამ სულის ამოხდის დროს არ აქვს შანსი ადამიანს და ღმერთი მიატოვებს ბოლომდე ღმერთი ადამიანს არ ტოვებს და რა შეეხება იმას რომ პარაკლისები აბსოლუტურად სისულელია გარდაცვლილ ადამიანს აღარაფერი აღარ ჭირდება ცოცხალს ჭირდება ცოცხალს ახლა კი თქვენი სიყვარულის გამო ღმერთს ყველაფერი შეუძლია რა ასლაბარგობთ აი მაგალითად აბრაამის სიყვარულით აკეთებს და მთელი რაღაცეებს ლოტზე და ვეღაცეებზე და ახლა წარმოიდგინეთ ბიბლიაში ხო წერია და პარაკლესი მღვდელმა აიღოს იმის ჩოდვები ეს რაღაცა ქრისტეს ადგილი დაიკავე როგორ შეიძლება ჩემი ჩოდვები აიღოს ვინმე ჩემი ჩოდვები აიღო იესო ქრისტე და მამათქვენის ჩოდვებიც იმან აიღო ასე რომ გარდაც სულის ამოსულის დროს შანსი მიეცემოდა ღმერთი მასთან რაღაცა სიგნალით მისულიყო და არჩევანს როგორც გააკეთებ მე ვნახავთ თქვენ არ გამქრალა ასე რომ რიტუალს რაც შეიძლება არანაირი ვალდებულება აღარა გაქვთ არანაირი აბსოლუტურად თქვენ უკვე გარდაცვლილ ადამიანს არანაირად არ გამოადგებით თქვენ გამოადგებით ცოცხალს ვინც დარჩა თქვენი ცოცხალი ლოცვით ინფორმაციით რაღაც სიყვარულით თქვენ შვილს თქვენ ახლობლებს მეგობრებს ვისაც იცნობთ ვინც გიყვართ და ვინც არ გიყვართ უნდა შეიყვაროთ ესე იგი თქვენ ახლა ცოცხალი რო ხართ ცოცხლებისთვის არის საჭირო თუ ეს მისია გაკისრიათ რაღაცა ინფორმაცია გადავცეთ მაგრამ გარდაცვლილზე თქვენ უძლური ხართ და ყველა ის ჩვენთან კავშირში აღარ არის. ამიტომ ეს რელიგია, სახელმწიფო რელიგია თავის იმას აკეთებს ფული რაღაც მეაბას კაცი. არავით არის პარაკლესი სიტყვა სიტყვით ნუგეშის ცემას ნიშნავს. ნუგეში როგორ ცემე გარდაცვლილ ადამიანს? ნუგეში უნდა ცოცხალს. ხო პარაკლესი უნდა გადაუხადო ჩვენ ცოცხალ ადამიანებს. და ჯერ ერთი ესეც არ არის დოქტრინალურად გადახდა პარაკლესებს. პარაკლიტოსი არის სული წმინდა. ნუგეშის ცემელი ჩვენი არის მესამე ჰიპოსტაზი სული წმინდა იესო მესე თქვა. მოგივლენთ ნუგეშის ცალს პარაკლის პარაკლიტოს აი ეგ არის პერსონა პარაკლიტოს სული წმინდა და ეხლა პარაკლისი გადავიხადოთ რა ღმერთი ხარ ვინ ხარ ეს ყველაფერი არის გასაუქმებელი მაგიტომ ვიზახი რომ ეს მართლმადიდებლობა ეს არის ჭირი ქართული ცნობიერებისა და მთელი ჩვენი სისტემისა ეს მარტო ქართველებს სრისავს ესა გეუბნები ინდოელები უფრო წინდგანან ჩვენზე ვიდრე ჩვენ იმიტომ რომ ისინი ქრისტეს არ ამახინჯებენ ვამახინჯებთ ჩვენ ხო, აი ეს არის ჩემი პასუხი. პასუხისგებლობა თქვენ აღარა გაქვთ გარდაცვლილზე, არანაირად ცოცხლებზე გაქვთ პასუხისგებლობა, ვინც გიყვართ იმაზე, რომ რაღაცნაირად გაუგებრობაში არ დავდოთ, ინფორმაცია მივაწოდოთ, მაგრამ არა ძალით, არა შეშინებით, არა რაღაცა გინდა თუ არა ესე. დაველოდოთ ლოცვა, ჩუმად ვილოცოთ და ჩვენი ახლობელი და მივაღმერთ და თავისებურად მოაბრუნებს. დავანებოთ თავი ღმერთმა შემოიყვანა, ღმერთმა გაიყვანა. როგორ და რა თვითონ არჩიე ფიქრეთ თქვენ თავზე, ქრისტიან თავის თავზე ფიქრობს და მეორე ცოცხალ ადამიანებს ფარში უდგას. საწყენია რომ ესე მოიქცა, მაგრამ ბევრი აკეთებს ამას ჩემო კარგებო. თვით იუდამ გააკეთა ეგა. იუდამ თავი ჩამოიხჩო.
მერე ჩამოეგიდა, ჩამოვარდა ისა, დაეცა და გასყიდა და წელები გადმოიყარა საქმე მოციქულთაში წესია მერე. ზოგზგონი ეგ წინააღმდეგობა ერთი მეორის არის წინააღმდეგობა. თავი ჩამოიხშო და მერე ჩამოვარდა და გასყიდა და გადმოიყარა ნაწლავები. და იუდა გასაგებია, რომ სულიწმინდის გმობისათვის და ალათისათვის ჯოჯოხეთში დაამთავრა. ადრა მას შეცნობა დაუშვა, თავი ამიტომ არ უნდა მოეკლა. სინდისმა შეაწუხა და თავი მოკლა. დაგვრეთ სინდისმა შეაწუხა. ესე იგი, მისთვის თვითკვლელობა მონანეება იყო და ღმერთმეს არ ჩაუთვალა, რომ სწორი იყო. იგი უნდა დარჩენილიყო და გამოადგებოდა უფრო თავისი ბიოგრაფიით, უფრო მეც გააკეთებდა, როგორ იტყოდა, რომ გავეცი ესა მიამან მაპატია. იცით რა ხელ რამეს გააკეთებდა? ამიტომ ჩვენ თავი არასოდეს არ მოვკლეთ არც ერთ სიტუაციაში, ღმერთ მარ ჩაგვაყენოს. რატო? ისედაც მოკვდებით, რატო უნდა მოიკლათ თავი? ეხლა რო არ კვდებოდეს ადამიანი, გასაგებია, ხო, ამი ჯოჯოხეთს ვეღარ გაუძელი და არ კვდები ბუნებრივად და მარტო ხელოვნურად უნდა მოიკლათ თავი. ბუნებრივად არ კვდები, არ ბერდები. აი არ აღირს თავის მოკლათ უნდაც ქალი გააუპატიურეს და თავი. არა, რა, გააუპატიურეს ისაგებს პასუხი. ხო, თქვენ გააგრძელეთ ცხოვრება, ხო არ მოკალეს. უბრალოდ ფსიქიკურ შოკში კი არიან მოზარდები და ისინი და ეს არის დიდი სიმძიმე, მაგრამ არანაირად თავის მოკლა რა. არანაირად არ შეუწყოთ ხელი ადამიანს, თავი მოვაკვლევინოთ, აბუჩა თავი გდოთ, ბულინგებით, მთელი ამბებით, ავცინოთ, აი შეასეთო, შებოზო, შეჩათლახო, ხალხს უწახოთ და უცებ აყვეს ამას თავი მოკლა. რატო კაცო? ჩვენ ისეთნაირად მოვექცოთ, რომ ამდან გამოვიყვანოთ მაგ მდგომარეობიდან, მოვეფეროთ თორა და თავი დავანებოთ, ხო? და ახლა წამოვაძახოთ, ასეთი ხარ, ისეთი ხარ. დედა რო წამოძახებს შვილს, აი რაკენის, რახე, მიეგატოვა ქმარმარ, აი შეასეთო. ადგა თავშამოიხშობს, ხო გახსოვთ? ეგნატე ნინოშვილის ქრისტინე. თავშამოიხშო იმანაც რა, შეაუწუხა დედამ რა გული რა, რომ აი გააკეთებაზე იყავი მარდი და ჩქარი, გააკეთებაზე იყავი. მოატყუა იმს იასონმა, მოატყუა ეს გოგონას. ეგონა უყარდა რამე და დააფერხა და მიატოვა. და მე ახლა რა ეკრამ ხალს კაცო? დედამისმა ტვინი ამოუყო და ადგა ერთ ჩვენ დღეს და ჩამოხვალი იპოვა. გავუხარდა ალბათ დედამის რა ნამუსი მოიწმინდა. რა არის ეს? ჩვენ ძალიან დაბალი განვითარებელი ერი ვართ რა. ყველას გამოვეკედებით, ყველას ვლანძღავთ. გოგონა ადაფეხმძემებული ჭოლოკები თავართ. არც ერთი мама არ იმას იზამს. ახლა შეიძლება გავაკრიტიკოთ აღვირახსნილობა, მაგრამ შეცდომაში რო შევიდა გოგო, ის უნდა მოკლათ. ქალიშვილი შეაცნა ვიღაცას სულელმა. და მე ის კიდე ტრავა ავკიტო, ვერ გაუძლებს, ეს თავს მოიკლავს და ბევრი იკლავს თავს ესე. და არა ვარ წმერე დამნაშავე. რა მოხდა? სიცოცხლე შემოვიდა. რაღაცა მივიღოთ, მოვეფეროთ, წმენა შევიყვანოთ, გოგონა შეცდომა დაუშვა და მე კიდე ეცუღალატო, როცა ის ფათაშორის ბოზები არის ბატებიან, ცოდვილი ადამიანები ბატებიან. ბოზობა არის სოციალური მდგომარეობა. მეძაობა. არიბადება არავინ გარემოებაში ჩავარდება, ხალი ერთმა უღალატა მეორემ და დაიწყო ბოზობა. ავანტყოფი თუ არ არის. თორე პირველი ქალი ემსხვერპლება სიყვარულს. ეგ დაუბრუნდება ტვინი, გააყვება, ბრმათ მიენდობა, ამიტომ არის წესი. წესია ასეთი. გათხოვებამდე არ ჩაუკოტრიალდე. ესეთია წესი, იმიტომ რომ ბევრი მიგატოვებს. და ეგ ამა მიგატოვებს, მაგრამ იშვიათი არის, რომელიც არ მიგატოვებს. ახლა აブラამის ეპოქაში კი არა ვარ და იაკობის ეპოქაში, რომ არც მაჩის ბიუროში ყარა 4 ქალი არ შეტენა იმან და დადი და მოუარეო, ხო? 4 ქალი. წარმოიდგინე რა ხდებოდა სახში, ხო? ესეა ქალის პატრონი კაც იყო და ეხლა ჩვენ სხვა საუკუნეში ვართ. ქალი გათანაბრდა სოციალურად, დამოუკიდებლად ცხოვრობს, საერთოდ ხმარი არ სჭირდება, საერთოდ ხმარი არ უნდა. დღეს სხვა მდგომარეობა არის და თითოეულ ჩვენთაგანი ამას უნდა ვითვალისწინებდეს და არ დავესხათ თავზე არავის. ქართველები მაინც არ ბარგანან რა ამხრივ რა. აუ, ოჯახებში ტრაგედიებია რა. რუსები მართლა გჯობიან ამ საკითხ. ამ საკითხში რუსები გჯობიან. იმიტომ გამრავლებული არიან ისინი და ჩვენ კიდე აგერ რამდენი მაგალითი იცით, ბავშვი ნაგავში იპოვეს, საიდუმლოდ იმშობიერა გოგონამ შიში და გადააგდო. აი ეს ჩვენ საზოგადოების ბრალი არ არის? რატო არ ვიღებ საზოგადოების ჩვენი შვილი არის ეგა? რა მოხდა? აუცდარ სახელმწიფო რატო არიცავს ამებს? მარტო ხელა დედებს? რატო? რატო გადაუგდებთ ოჯახის წევრებს და ნერვებს უშლით და ზოგი ცემატყებით არის და კლავს? ჩვენ ესე ვერ გამრავლდებით, ვერა. მართალია მე იმის პროპაგანდას კი არ ვეწევირე, ესე მოიქცეს ქალი, მაგრამ როცა რაღაცა არავინ არ არის დაზღვეული შეცდომისაგან. მე არ ვღალატობ, ემან მიღალატა და ახლა შენ სამკლავ კაცო. ახლა არიან კაც სუ ფეხებზე რო კიდიათ ყველაფერი. დღევანდელი ეთიკა საერთოდ აღვირახსნილების ეთიკა არის. ჩვენ ამ ეთიკას არ ვაღიარებთ. აღვირახსნილებზე მე არ ვლაპარაკო. მე ვლაპარაკო ადამიანზე, რომელიც სიყვარულის მსხვერპლიალი იმას ხო რატო ხოლავთ? რატო ხოლავთ? ამას უყვარდა და იმან უღალატა. ამიტომ ქოქოლა დავაყარო, როგორც ქრისტიანსა და იესონის ამბავი. დედამისმა სიკა გააძრო შვილს რა. ეს ხო ქართულია, ნახტია. და საწყალი ქალო ვეღარ გაუძლო რა. აიო რა დედაო რა ერთხელ ორჯერ და ბოლოს კიდე არიო ბავშვი არ მოგივლიარე. გაკეთებაზე იყავი. ჩქარი და მარდი, ასე წერია, აი ეს ადამიანობა არის.
არაფერი არ გამოცვლილა სხვათა შორის ჩემო კარგებო რო იცოდეთ. აი სანათლებითა და ხატებით არ იცვლება არაფერი. კეთილი. ასე რომ რასაც თესავს კაცი იმას მოიმკის. დაგემშვიდობები, ძალიან დიდი მადლობა ყველას და აბა კარგად იყავი.